ევროკავშირის ლიდერები ბრიუსელში დღეს საქართველოსთან დაკავშირებით იმსჯელებენ. მათი ნაწილი ისევ სანქციებზე აკეთებს აქცენტს. ბელგიის პრემიერ-მინისტრის განცხადებით კი მნიშვნელოვანია გააგრძელონ საქართველოს მხარდაჭერა. მან ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე და არსებულ უცხოურ გავლენაზე ისაუბრა. მნიშვნელოვანია რომ გავაგრძელოთ საქართველოს მხარდაჭერა და საქართველოში პროევროპელების მხარდაჭერა. არ შევქმნათ სურათი რომ ჩვენ ზუგს ვაქცევთ საქართველოს. ჩვენ ვხედავთ რა ხდება პოლიტიკურად, თუმცა ასევე ვხედავთ გავლენებს, რომლებიც მოქმედებს საქართველოში. მნიშვნელოვანია რომ გავაგრძელოთ ჩვენი მხარდაჭერა და შევინარჩუნოთ ურთიერთობა. უნდა გავაგრძელოთ ურთიერთობა პროევროპულ ძალებთან საქართველოში. მნიშვნელოვანია ვაჩვენოთ რომ ჩვენ არ ვაქცევთ ზუგს მათ და კვლავ მათ მხარეს ვართ. ჩვენ ასევე ვაღიარებთ რომ ის, რაც დღეს ხდება იმიტომ რომ იქ არის ბევრი უცხოური გავლენა. ორშაბათს ჩვენ უკვე განვიხილეთ საქართველოს თემა, თუმცა ვერ მივაღწიეთ შეთანხმება სანქციების ნაწილზე. ჩვენ გვჭირდება შემდგომი მუშაობა ამ თემაზე. დიახ, ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ არჩევნების შედეგები. სავარაუდოდ ჩვენ ვიპოვით ადამიანებს, რომლებიც იტყვიან, რომ ეს იყო ყალბი არჩევნები და რომ ისინი არ აღიარებენ შედეგებს და იქნება სხვა ნაწილიც, რომელიც საპირისპიროს იტყვის. თუმცა ჩემთვის ყველაზე დიდი მედგაცრუებას იწვევს, რომ მთავრობამ გამოაცხადა, ისინი შორდებიან ევროპულ გზას. მიუხედავად იმისა, რომ ქართველი ხალხის 80% მტკიცედ უჭერს მხარს ევროპულ ოცნებას. ვისაც სურს პროევროპული გზა საქართველოსთვის მოუწოდებთ დაცული იყოს ფუნდამენტური თავისუფლება, რომელიც ჩვენი აზრით ევროპულ კონტინენტზე ყველგან უნდა გამოიყენონ. ყურადღებით ვაკვირდებით და მოუწოდებთ საქართველოს ლიდერებს პატივისცენ ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს. არჩევნები, ძალადობა, პროტესტის მონაწილეების წინააღმდეგ ისევ გრძელდება. ესტონეთმა დააწესა სანქციები და ევროკავშირსაც ძლიერი პოზიცია უნდა ჰქონდეს. თქვენ შეგიძლიათ ელოდოთ ძლიერი ენით ფორმულირებას ევროპარლამენტიდან. ნახეთ რეზოლუცია, რომელიც ევროპარლამენტმა მიიღო საქართველოში ჩატარებულ არჩევნებზე, სადაც გამოითქვა შეშფოთება არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით და იმის თაობაზე თუ როგორ ჩატარდა არჩევნები. ქართულ ხალხს, ვინც ისევ დღეს ევროპული დროშებით ქუჩაში დგას, ჩვენ არ მივატოვებთ.